აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ თორნიკე რიჟაძემ ქართული ოცნებიდან აჭარის უმაღლესი საბჭოს დელეგატები დაასახელა. ბათუმის დელეგატი იქნება რამაზ ჯინჭარაძე, ქობულეთის ცოტნე ანანიძე, ხელვაჩაურში დელეგატი იქნება მინდია დიასამიძე. ქედაში მამუკა თურმანიძე, შუახევში დელეგატი იქნება ფრიდონ ფუტკარაძე და ხულოში ვახტანგ ბერიძე. თორნიკე რიჟვაძის განცხადებით დელეგატების წარდგენის საფუძველი არის მათი პროფესიონალიზმი, კეთილსინდისიერება, ქვეყნისა და ხალხის სიყვარული. ბათუმიდან ჩვენი დელეგატი იქნება ბატონი რამაზ ჯინჭარაძე, რომელსაც განსაკუთრებული წარდგენა არჩევდება საკრებულოს მოქმედი თავმჯდომარე. ქობულეთიდან ჩვენი დელეგატი იქნება მოქმედი მაჟორიტარი ბატონი ცოტნე ანანიძე, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე. ხელვაჩაურში დელეგატი იქნება ბატონი მინდია დიასამიძე, საკრებულოს პირველი მოადგილე, რომელმაც ძალიან კარგად იცის ხელვაჩაურის საჭიროებები და არსებული გამოწვევები. ქედაში ჩვენი დელეგატი იქნება ბატონი მამუკა თურმანიძე, ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს მოადგილე. შუახევში დელეგატი იქნება ბატონი ფრიდონ ფუტკარაძე, მოქმედი მაჟორიტარი და აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე უმაღლეს საბჭოში. რაც შეეხება ხულოს, ხულოში ჩვენი კანდიდატი დელეგატი იქნება ბატონი ვახტანგ ბერიძე, მოქმედი მერი, რომელმაც ძალიან კარგად იცის ხულოს წინაშე არსებული გამოწვევები და ეს ნამდვილად გახლავთ ამ მუნიციპალიტეტის ძალიან დიდი საღდენი. ძირითადი კრიტერიუმი, რითაც შეირჩა ეს ხალხი და რაც გახდათ წარდგენის მთავარი საფუძველი, არის პროფესიონალიზმი, კეთილსინდისიერება, ქვეყნის და ხალხის სიყვარული. მე დარწმუნებული ვარ მათ წარმატებაში. ყველა დელეგატი არის კეთილსინდისიერი და პროფესიონალი, ის იქნება ძალიან კარგი წარმომადგენელი თითოეული მუნიციპალიტეტისთვის და წარმომადგენლობა ბუნებრივია ითხოვს მუდმივად ამურჩევლის ნების და ინტერესის გატარებას, რისი გამოცდილებაც თითოეულ ჩვენგანს გაგვაჩნია და კეთილსინდისიერად მაქსიმალური პასუხისმგებლობით უნდა შევძლოთ ჩვენი რეგიონისთვის მნიშვნელოვანი საქმეების და იმ საერთო პროგრესის ფერხულში ჩართვა, რასაც ქვეყანა ბოლო წლების განმავლობაში პროგრესულად განიცდის. დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდობისთვის. ეს არის ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობა, მესმის ჩემი ქალაქის და რეგიონის გამოწვევები, ასე რომ მზად ვარ მსახურო ჩემს ქალაქს, ჩემს რეგიონს და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, რაც არის, რაც ესაჭიროება ჩვენს მოსახლეობას.